ვარ საქართველოს ჩემპიონი უშუსანდაში. კიკბოქსინგში საერთაშორისო ჩემპიონატი მაქვს მოგებული. 2013-დან დავიწყეთ გამგეობაში გაგვაწევრიანეს კიკბოქსინგში. Და მუშაობთ იქიდან და მანამდეც მუშაობდით, მაგრამ ყურადღებას არავინ არ გვაქცევდა. მე ცოტა ყურადღება მოგვაქციეს აქ სანამ ეს დაიხსნებოდა ზევით უნიორმაგის უკან იყო რაღაც ოთახი, იქ ყავდა გუნდი. მე ეს რო გაიხსნა აქ ძივდოს, მე მარტო საღამოებით ვარ ვარჯიშებთ, იმიტომ რომ დარბაზში ვეღარ შემოვდივართ. აქ მთელი დღე ძივდოს უკავია აქ და მარტო 7-ზე თავისუფლება. 7-ზე ვარჯიშებ ბავშვი, 7-დან 10 საათამდე. ამის გამო რო გვიღამდება, ბავშვები კიდე აღარ დადიან, პატარები, მშობლები არ უშვებენ ზამთრის პერიოდში, მარტო დიდები დადიან. ახლო-მახლო ვინც ცხოვრობენ, ეგენი გადადიან. თან ახალგაზრდებში ის ეს ხوارი, რაც გროვდებათ, გარეთ არ ჩხუბობენ, მოდიან შიგნით დარბაზში სპარინგობენ, თავიანთი დაგროვილი რაღაც დარბაზში ტოვებენ და დარბაზიდან გადიან. სხვაგან რო ჩვენი დარბაზი რო ქონოდა, ორ-სამ ჯგუფს გავაკეთებდით, დიდებსაც და პატარებსაც გავყოფდით და კარგად ვიმუშავებდით. დუმასტორში ვავარჯიშებ კვირაში 3 დღეს. მყავს 10 სპორტსმენი დუმასტორში. ეს იქ ეხლაღა დავიწყეთ, იქ მინდოდა სადმე ახალი ჯგუფი რომ გამეკეთებინა. მატანში ჩავედი იქ ორივე სკოლაში დირექტორს ველაპარაკე, ორივე ქირის გარეშე არ შეგვიშებთო, რაღაც კანონი არსებობს თუ რაღაცას მითხრეს. ინვენტარი რო ყოფილიყო, კარგი იქნებოდა. გრუშებიც გჭირდება, ბავშვებს ზოგიერთებს ყიდვა, ფელჩატკების ყიდვის საშუალება არ აქვს. უმეტესობა ის სოციალურად დაუცველი ბავშვები არიან, დაკავებულები, მაგათთვის ფელჩატკებიც არ აქვთ. მაგ გინდოდა თუ ვინმე გამოთქვამდა სურვილს ჩვენ დასახმარებლად. და ეხლა ახალქალაქში ტარდება საერთაშორისო ტურნირი და იქ რვა ბავშვი ყოფს გასაყვანი და მემზადებით. ასლან გორგიშვილი, ისლამ მაჩალიკაშვილი საქართველოს ჩემპიონი გახდა. ისლამაც ასლანა კიდე MMA-ში ეხლა ჩხუბობს თბილისშია გადასული. კიდე ევროპაში წავიდა ქერიმ მარგოშვილი, ეგეც ძალიან კარგი მოსწავლე მყავდა. ეგეც რამდენიმე შეჯიბრი ჰქონდა მაგასაც მოგებული. კარგად ჩხუბობენ ბავშვებიც. ერთი თაობა წავიდა, ეს წინა თაობა რო ვარჯიშობდნენ უკვე გაიზარდნენ ეგენით. როცა უკვე 18 წლისა ხდები, უკვე ამ მედლების და დიპლომებით არაფერი გამოდის აქ საქართველოში. ამიტომ ეგენი მიდიან. მე ახალი თაობა მოდის, ალბათ ესენიც საქმეზე სამუშაოდან რაღაცაზე წავლენ. და ესე რა,